მოკლედ დავიწყეთ ნაძვის ხის აწყობას ეხა მე და ჩემი ძმა ძაძუკამ გამომიტანა ჩემმა ძმამ ეს ნაძვის ხე, სამწუხაროდ ამინდი ხელს არ გვიწყობს და არის წვიმა, მაგრამ ვერ დაველოდებით, იმიტომ რომ ერთი კვირა ისე წვიმა იქნება და აზრი არ აქვს ლოდინა. ერთი ჩვენი ნაძვის ხე, ვისაც გახსოვთ, ჩემი ძმა ეხა ხსნის და უკვე დავიწყებთ ნელ-ნელა აწყობას. თან აი ამ ახალ რემონტში ხა დაგამონტაჟებთ და ნახავთ ყველაფერს. მადლობა ზაზა. ეხა დავიწყოთ ამოლაგება, ეს არის პირველი ნაწილი. შეგავ ერთ დღეს. ეს არის პირველი ნაწილი, ეს არ გვჭირდება ჯერ. ეს არის სულ ბოლოს. ხო, ეს მეორეა, თუ მესამეა, ოი, მე სიმძიმეა, ნეტა იცოდი, არ დავდგათ. ამოიღე, ჯერ თავები გვჭირდება, ხო, ეს ესეც აქ დავდგათ. ხო, აი ეს გვჭირდება ჯერ. ის გეტა ბიკინი. კი, ეგენიც ამოიღე, ეგენიც ყველანი. იქ აგდია, მოზებნი აბა. აგდენა ხო რა. ეს თავები. და ეს არის საჭირო ეხა. მომეცემა? რაც შეიძლება. აბა, რა შეიძლება? ხო, ბევრი რამე ყრია. ერთი როგორ? ამის გაკეთება მეზიზღება, მაგრამ რა ვქნათ? ერთი. როცა? იღა. მარტო ერთი ხან და ა მეორეცაა. პირველი ის გავაკეთეთ და ეხა ამ ტოტებს გავშლით, რომ ის იყოს, რა ქვია. მერე ადვილად ჩავარტყოთ მეორე. ეს ესე მეხმარე აიღო. ხო. ესე ქვევით დავწიოთ, აბა. მეორე. ჩუმ. ესე. ქვილითა. მოკლედ ესე გავაქუჩქუჩეთ ჩვენი ნაძვის ხე. ეხა განათებებს გავუკეთებთ და მერე უკვე აწყობაზე გადავალთ მთლიანად. ნუ რაღაც დეტალები არის კიდე გასაკეთებელი, მაგრამ მაგას უფრო ცოტა მოგვიანებით გავაკეთებ. გარე განათებას სამწუხაროდ დღეს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ისე წვიმს, რომ არ ვიცი არა და ძალიან კი მინდა. ბარა სიტყვით. გაჩვენებთ ჯერჯერობით როგორ ესეც ძალიან ლამაზია, ხო? ესეც ძალიან ლამაზია ეს ნაძვი ხე, მაგრამ აი თან აი ამ ახალ გარემოს ძალიან უხდება ჩემი აზრით. მოკლედ ყოველ წელს დაგეხმარო? ყოველ წელს ეს არის. ეხა გეტყვი რომელი უნდა წავიღოთ ჩვენ. რასაც ხედავ, ამ ყუთებში ყველგან სათამაშოებია. ამათი და იმ ორშიც, ამათშიც. ყველა წამოიღე. პირველი იმას წავიღებ, იმ ორ. წამოიღე. ჯერ განათებები გვჭირდება ზაზა, ხო იცი? და ბოლოს უკვე ბურთები. აი ისინი ყველა უნდა წავიღოთ. მე წამოვიღებ ერთს. მე წამოვიღებ. ამას მე წამოვიღებ. შენ ის წამოიღე, ნახე, აი ეგერ როა. უფრო დიდები. წამო. კაი, წადი. ისიც წავ. ისიც მომაქვს და განათება ზევითაც მაქვს და იმახე ჩამოვიტან, მაგრამ ჯერ ესენი დადა იქ ზაზა, ეხა ის წამოიღე იქ რო ეს, კაი? მიდი. ძალიან მიყვარს ეს პერიოდი. დავდგათ ეს აქ. აი ეხა ისინი უნდა გავხსნათ ყველა. კიდე მოიტანს ერთს ზაზა და მე მერე ავალ კიდე ზევით და ჩემს განათებაზე ზედა ის არ შეიმჩნიოთ. მოიტანე, მოიტანე. დადგი აქ. არა, ქვევით დადგი, იქ იმაზე არ დაადგა ზევით. ეგენიც გადადე და აქეთ გადმოწიო, იმიტომ რომ უნდა გავხსნათ. დადევი აქა? მადლობა ზაზა. ეხა მაკრატელი ხო გვაქვს ჩვენ? ესენი გავხსნათ. ყოფილიყარ მე მინდა. კაი, კაი, შენ გახსენი. ეს არ შემჩნიოთ, იმიტომ რომ ნაძვის ხე ყრის ყველაფერს და უნდა აი ამით დავიწყე, აი ყველაზე პატარათი. ხო. ამით დაიწყე. გაჭერი აბა. ნახოთ რა შიგნით. ჭერი ხო? ეს მიხარია და აქ სანტაა. ხელი. ხედავ. უი, აქ ჩვენი სანტა და თოვლის ბაბუა. ხო, ეს შენ გაჩუქეს, გახსოვს ხო ეს? და გვაქვს ჩვენი სანტა. აქ არ არის განათება. ჩადე ის ისევ იქ, იმიტომ რომ არა განათებები არის არა. განათებები აქ არ არის და ხა შემდეგი გავხსნათ, რადგან ეს გადავდო დროებით, ეს სულ ბოლოს გვინდა. აი. ეს გაჭერი ახლა. აქ სათამაშოები და ეს ამოვიტანოთ ეხლა და ვნახოთ აბა აქ უარყოფ შემთხვევით განათება, ხო? დიახ, არა განათება. არ არის? აბა ხო იქნა ხო? არა, აქ ესენია, ესენი დამჭირდება, მაგრამ აქ იქნება ეხლა. მოიცა ჯერ. აქ არაა, კარგად შევამოწმოთ. შე. არა, აქ მარტო ბურთებია. კაი, ამას ისევ აქ ჩავდებ, რადგან ჯერ არ გვჭირდება. ხო, ეხა ის გაჭერი, ამას აქეთ გადავდებ მე. ორი ყუთი გაიხსნა, მაგრამ არ არის ეს განათებებს ვეძებთ. და ეხა ამას ორსაც გავხსნით. ხო და ერთი განათება ზევითაც მაქვს. აქ იქნება თემი. ან აქ იქნება, ან აქ ხო მინდა გახსენი. აქ ყოფილა. მგონი აქ არის. კი. გვეშველა. აი ის გავაკეთოთ. აი ჯერ უნდა შევამოწმო ისინი, იმიტომ იყო ნახე? ო, ესენი ყველაფერი გვჭირდება. ის არ გახსნა მაშინ ჯერ. ჯერ ესენი გავუკეთოთ, ოკეი? ოკეი. ხო, ესენი არა, ყველა არ გამოიტანო ჯერ. ყველა არ, აი ეგ ჩადევი. ოკეი. ისიც ჩადევი, ჯერ ამით დავიწყოთ. ოკეი. რადგან არა გვერიოს, ხო? ამით დავიწყებთ. ხო და განათება ამას გავაკეთებთ. მერე ჩემს ახალ განათებას ჩამოვიტან ეგ კუტიანს. ეგ ძალიან მაინტერესებს როგორ ყველაზე მაღალიოა? ხო. წელს, აი მე მგონი ნაძვისხე, ჩემი ნაძვისხე იქნება გაჩახჩახებული. იმდენი განათება ექნება, რომ შეიძლება კოსმოსიდან გამოჩნდეს, ხო? ჩვენც ეგ გვინდა, ხო ზაზა? დაგეხმარო? გინდა მაგათ მე. ისეა ჯერჯერობით. და ეხა კიდე ერთს დავუმატებთ, მაგრამ ესეც ლამაზია, ხო? კი, დავუმატებთ კიდე ერთს. ძალიან დავიღალე ეხა წავალ ზემით. მოვიტან სხვა, აი ეხა რო გამოვიწერეთ თემიდან იმ განათებებს და რაღაცეებს და იმასაც დავამატებთ. და ეგ იქნება. ძალიან წავედით. აუ, ერთი მაგ ამის და მონტაჟებაზე. და აი ეგ მთლიანად ეხა კიდევ დევს რაღაცეები, ხედავ? ხო. აი ეგ ნახე რა ამბავია პროსტო. მოდი აქ. მოკლედ, ნახეთ ეს უბრალოდ რამხელაა. ეს უნდა დავამონტაჟოთ ეხლა. ჯერ გავშლით ნახეთ. და ამას გავაკეთებთ, ამას პულტი მეყვება ეს სულ ბოლოს რო გამოვიწერე ის არის. ესენი უნდა მოვხსნათ ჯერ. და გავაკეთებ, რა თქმა უნდა. ამასაც. დავიღალე ცოტა არ იყოს არა. შენც ხომ? მოკლედ, განათებები დასრულდა, ეხლა ვიწყებთ სათამაშოების წაკიდებას, ჯერ აი ამით დავიწყებ. აქ მაქვს ძალიან ბევრი ისეთი სათამაშო, რასაც შრას არ ვიყენებდი, ახლებიც მაქვს, რაც იცით რომ ვიყიდე და ეხლა ამას ნელ-ნელა დავკიჩებ ნაძვის ხეზე და გავალამაზებ ჩემ ნაძვის ხეს უფრო მეტად, ეს არ მინდა. ლამაზებით დავიწყოთ. ლამაზებით დავიწყოთ, უფრო მეტად გავალამაზებ ჩემს ლამაზ ნაძვის ხეს და ჩაგახედოთ, შეხედეთ აქ რა ხდება და კიდე არის იქით მოიცადეთ. აი იქით რამდენი რაღაცეები. ძალიან მაგარია. აუ, აი ეს პროსტო არის ულამაზესი სათამაშო. ამაზე ვციშდები. ძალიან ესენი ახალია შედარებით და ჩემი ნაძვის ხე თითქმის დავამთავრე, ეს ბოლომდე არაა რა თქმა უნდა. მთავრებული, ეხა ეს უნდა გავხსნა. აი აქაც მაქვს შეფუთული. სხვა შორის ორგანიზებაში არაფერი დამეწუნება. ძალიან კარგად მაქვს შეფუთული ყველაფერი, აი აქაც მაქვს რაღაც მოსართავები, რასაც ეხა მე დავკიდებ აქ ამ ნაძვის ხეზე. ნაძვის ხის ვარსკვლავი მქონდა კიდე ნაყიდი და ვეღარ ვპოულობ, არ ვიცი სად არის, მაგრამ სადმე იქნება. ხო და ამ ყველაფერს ეხა ნელ-ნელა დავალაგებ კიდე. აი ეს ძალიან საყვარელი რამეა ჩემ ძმას აშუქეს შარშან. მოვიტანე მგონი ხე. ავაწყვე თითქმის, მაგრამ ჯერ კიდე ესე მთელი დღე ამას ვაკეთებ. ეს ხალიჩა უნდა გავაკეთო ეხა, ისეც გახსოვთ, ულამაზესი ხალიჩა, რომელიც თემუდან შარშან გამოვწერე და ძალიან საყვარელია და ძალიან ლამაზია. ეხა ამას გავუკეთებ. ქვედა დეკორაციებსაც დავუმატებ და ღობეს გავაკეთებ და ეგ იქნება სულ მოკლედ. რა თქმა უნდა, ხო ვიცი, დაგწევთ, რომ კარგად ზამიანხოთ რას გავაკეთებ. აი ეს მგონი კარგად ხო. ესე. მე ვიყიდე ერთი დიდი უზარმაზარი დამაგრძელებელი, კარგი და ხარისხიანი ძვირიანი, მაგრამ ალბათ ესეც მაინც არ არის საკმარისი. ახლა როგორც ვხედავ და ვუყურებ სიტუაციას, მაგრამ არა უშავს ეს გავჭრათ და დავამაგროთ. საბოლოო ჯამში ესე გამოვიდა ჩემი თითქმის დასრულებული ნაძვის ხე. ეხლა აქ ხვევით უნდა გავაკეთო აი ეს ღობე, რომელსაც კიდევ უყიდე ეს გაგრძელება და ესეც უნდა დავუმატო. აი ესენი და იქნება ულამაზესი ხე. სწრაფად მოვრჩები და საბოლოო შედეგს განახებთ. მე რა თქმა უნდა გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ძალიან გთხოვთ დამინწერეთ კომენტარებში თქვენ თუ უკვე დადგით ნაძვის ხე, მოგწონთ თუ არა ჩემი ესეთი ლამაზი ნაძვის ხე, უფრო ღამეც გადავუღებ, ვფიქრობ ღამე უფრო ლამაზი იქნება. ეს რა თქმა უნდა არ არის დამთავრებული ვარიანტი, კიდე რაღაცები უნდა დავამატო აქ. ეს შარშან არ ვიყიდე, არ გახსოვს? ის წველია, არ გახსოვს რეები ახალი. ეს განათება ახალია. აი ეს. იგი რეთუა შეძნექი? ესე იყო და რა ვიცი იყოს რა უჭირს კაცს. ეს ეს კაბელი რო ვიყიდე დამაგრძელებელი, იმხელა ეს ნიკოპსიდან დარუბანდამდე იყო. ეს გადაჭიმავს ნახევარ სამეგრელოს, იმხელა ყოფილა. აი shut it down. უჰუ. ბოლო ჯამში ესეთი გამოვიდა ჩემი ნაძვის ხე. ესეთია შეაფასეთ აბა როგორ მოგწონთ. რამდენად კარგი და ლამაზია. თქვენის აზრით, აი აქ კიდევ აი ესე გავალამაზე. შეხედეთ ეგ ღობე გავაკეთე და შიგნიდან არის ესეთი ულამაზესი, ვფიქრობ ძალიან კარგია. ეხლა ჩავაქრობ შუქს და ისეც გაჩვენებთ. ძმამ გაკეთა ეს და ნუ არ დაუმთავრებია და კიდე კიბია და მასაც აქეთ გადავუღებ მერე ლამაზად. ნახეთ ჩამქრალზე კიდევ უფრო ლამაზია, იქ გამოსახვეტია და გამოსაწვენდი ესე დაისვა რა. და ეს ღობე ცოტა ისეა, მაგრამ მაინც ძალიან ლამაზია ჩემი აზრით. აი ესეთი. ძახსაც დააინტერესა. ესე. შიგნით. აი იყოს დანები აინტერესებს რა ქნას. აი უკანაც. ესე პულტით იმართება ეს განათება, კიდევ უფრო სიბნელეშიც გადავიღებ. აი ესეთია. აბა. აი. სხვადასხვა ფერებშია. აი ეგ განათებას ვამონტაჟებდი. ჩვენი სამზარეულო თითქმის დაუმთავრებიათ. ნახეთ. აი ესეთი არის ჩვენი სამზარეულო შპალერი. და მოდით ესეც შეაფასეთ ბარე. უბრალოდ ეხლა ძალიან არეულობაა და ბოლომდე კიდე არ გადავიღებ აქ რეები ხდება. აი როგორც ხედავთ, რო შევიხარ. გავაკეთე განათებები და ესე გამოიყურება ხა ჩემი წინა კიბე. აი მთვარე გვაქვს. ვფიქრობ, ძალიან ლამაზი გამოვიდა. ეს ცოტა პატარაა როგორც ხედავთ და ეს უფრო დიდია. მაგრამ მე ძალიან მომწონს, ერთადერთი რაც ვერ ვხვდები არის ის, რომ აი განათება არის აი ბოლომდე. აქამდეა, მაგრამ არ ანათებს ბოლომდე. I don't know why. მარტო ნახევარი კიბეა განათებული და ვერ ვხვდები რისი ბრალია. იქნებ აი ამ იმის, მაგრამ ვნახავ ეხა.